მე არანაირად არ გილოცავ, იმიტომ რომ იმედი მაქვს რომ ესეთი ვინმე მოვადა. მე სერიოზულ ამბებს ჩავატარებ, იმიტომ რომ მე ვარ გაცოფებული, ეს არის ჩემი ტიპი. ისინი ახლა ბრძოლას საუკეთესო გუნდის შესაკრავად იწყებენ. მწვრთნელები, რომლებმაც გასულ სეზონზე ყველაზე ორიგინალური და ნიჭიერი ხმის მფლობელები აღმოაჩინეს. ეს მისი პრობლემაა, შენ თარ ვარ წამოვიდა დამიჯერე. აი, ეს არის შემთხვევა, როცა მე ღიად ვამბობ, რომ არ არსებობს შანსი, რომ მაიას გარეშე, ანუ ამ ადამიანს ეგეთი კომფორტი ჰქონოდა, როგორც ეს იყო მაიას. ამას ყველაფერს დრო გვაჩვენა. აი. ჩემთან. მიუხედავად იმისა, რომ შოუ არც ერთხელ მოუგია თავს წაგებულად ართვის, სტეფანე მღევრიშვილი ამბობს, რომ პროექტის ფარგლებში მან ბევრი საინტერესო და ორიგინალური ახალი ხმის მფლობელი აღმოაჩინა. ყოველთვის ოცეთ ბრმა კასტინგებზე მოვდივარ. ჩემი ზოგიერთი კოლეგისგან იმით განსხვავდები, რომ მართლა ბრმა კასტინგია ეს ჩემთვის და მართლა არ ვიცი, ვინ ბავშვი გამოდის და თან მით უმეტეს როდის გამოდის. და ამიტომ ბრმა კასტინგი არის ყველაზე საინტერესო მომენტი ამ შოუსი. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა და ძალიან დიდი ბედნიერებაა, როდესაც ხდება წილაცის ბედნიერება, რომ მწვრთნელი ხარ და ზურგი ძიხარ და შეგილია იმ ხმიდან გამომდინარე გააკეთო შენი დასკვნები. Most people listen with their eyes. Your power blew me away. This is what I'm... Pickups from shows ჭირდება და მეორე სეზონში სწორედ ამიტომ მოხდა. ამბობს, რომ საქართველოში მუსიკალური სფერო გაჩერებულია და ახლა ყველაზე გამორჩეული ხმის მქონე კონკურსანტებს ელოდება. საერთოდ არ მეშინია ჩემი კონკურენტების ბჭყალებში, იმიტომ რომ საქართველოში და ზოგადად კონკურენცია ცოტა ისეთი მომენტია. ამჯერზე მე გადავწყვიტე სულ სხვა სტრატეგიით, ვაკეთო მუსიკა, ვაკეთო ჩემი საქმე და საერთოდ არ ვიფიქრო ჩემს კოლეგებზე. შაბათს 1 ოქტომბერს პირველი ბრმა კასტინგი იმედის პირდაპირ ეთერით 21 საათსა და 50 წუთზე გავა. ახალი ხმა 1 ოქტომბრიდან იმედზე.